კანდიდატურა ჩემი სხვებთან ერთად. Და გადაწყვეტილება ცხადია, უნდა მიიღოს ბატონმა პრემიერმა. Ამიტომ აქედან გამომდინარე, მე ჩემს გეგმებზე ვისაუბრე, ჩემს სამუშაო პროგრამაზე ვისაუბრე, შეთავაზებული მაქვს უკვე ეს პროგრამა, ანუ როგორ უნდა იმუშაოს თავმა პროკურორმა. თუკი დადებითად გადაწყდება ჩემი კანდიდატურის საკითხი, ყველა გახმაურებული საქმე, რომელიც დევს პროკურატურაში და რატომღაც არ არის დღემდე სამზეოზე გამოსული, ორი თვის ვადაში თუკი მე ვერ შევძელი, რომ საზოგადოებას არ უდგინო ყველაფერი უკვე თვალნათლივ და არა ვარაუდების დონეზე, მე მყისიერად ტოვებ ამ თანამდებობას და წავალ.